Bozuk, bozuk, bozuk. Abi biz daha onları alacağız. Evet. Buriyatas tertemet elsikna şemotanili hibriduli simidis tesli 2011 წელს გახარჯული იქნა გარკვეული ოდენობა და 2012 წლისთვის კიდევ 2011 წელს რომ ვერ მივიღეთ სათანადო შედეგები 2012 წელსაც შეიკავა ჩვენმა მოქალაქეებმა ფერმერებმა მის გამოყენებაზე თავი იდეა წლის გაზაფხულზე შევამოწმეთ მისი აღმოცენებაზე მისი ხარისხი და ის უხარისხო ანუ აღმოცენების უუნარო აღმოჩნდა თითქმის 100% და ამიტომ გახვდით იძულებული რომ შესაბამისი დასკვნები გაგვეკეთები და აღმოცენებაზე დავდეთ დოკუმენტი გვაქვს ეს დოკუმენტი ხელთ შემდეგ სურსათის უნებლობის რესპუბლიკურ სამსახურს თხოვეთ შესაბამისი დასკვნის გაკეთება რამდენად შეიძლება და მისი გამოყენება სამეურნეო მართვლად სამეურნეო მართვლადაც არ შეიძლება მისი გამოყენება და ამდენად გადავწყვიტეთ რომ გაგვენადგურებია სხვა გამოყენება მისი არ შეიძლება რაიონის გამგეობა მოგმართა საგრებულოს თხოვნით რომ ეს აღნიშნული 2100 კილომდე პიონერის ჯიშის სიმინდი რომელიც ჩვენ მუნიციპალურ ბალანსზე და ქონებას წარმოადგენდა აღარ ვარგა აღარც სათესად აღარც საჭმელად გამოიყენება და ფაქტიურად უარგისია და უნდა გავგენადგურებია. ნუ შეიკრება სათანადო კომისია, ქონების მართვის კომისია, ვიმჯელეთ, ნახეთ წარმოდგენილი დოკუმენტაციები, დასკვნები ნახეთ, სათანადო დასკვნები სადაც აღნიშნულია პირდაპირ რომ აღარ ვარგა არც სათესურად, არც საჭმელად, საერთოდ აღარ ვარგა რა ეს და გადავწყვიტეთ რომ გავანადგუროთ.